სოციალური მომსახურების სააგენტოს იმერეთის სამხარეო ცენტრის უფროსის მოადგილე ლელა ხურციძე და სხვა წარმომადგენლები ტყიბულის მუნიციპალიტეტში ორ სოციალურად დაუცველ ოჯახს ესტუმნენ, რომლებიც ჯანდაცვისა და სოციალური უზრუნველყოფის სამინისტროს ინიციატივით გადაუდებელი რეაგირების ბავშვიანი ოჯახების კრიზისულ პროგრამაში არიან ჩართული. ქალაქ ტყიბულში ასმათ ადერხაევას, მრავალშვილიან და სოფელ მუხურაში მაია გვენეტაძის ოჯახებს სააგენტომ თანამედროვე სტილის საოჯახო ტექნიკა, საკვები პროდუქტების მარაგი და სასკოლო ნივთები გადასცა საჩუქრად. ეს ოჯახები სოციალური მუშაკების მიერ საგანგებოდ იქნა შესწავლილი. არასამთავრობო ორგანიზაციებთან მიმდინარეობს მათი დაკავშირება, რათა მათთვის საჭირო ინვენტარისა და სხვა სახის დახმარება კვლავ გაგრძელდეს. სოციალური მუშაკების მიერ მათზე მონიტორინგი სისტემატურად მიმდინარეობს. თითოეულ ბავშვზე კი ინდივიდუალური განვითარების გეგმაა გაწერილი. ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე, ადგილობრივი თვითმმართველობა და სოციალური მომსახურების სააგენტო დიდ ყურადღებას უთმობენ შეჭირვებულ და ხელმოკლე ოჯახებს და დაინტერესებულნი არიან ასეთი კატეგორიის ბავშვთა და მოზარდი თაობის სრულფასოვან აღზრდა განვითარებას განსაკუთრებული მზრუნველობით მოეკიდონ. დღეს ჩვენ მივიღეთ მაცივარი, რვეულები, ჩანთები და პროდუქტები. და მე ძალიან გამიხარდა და დიდ მადლობას ვხდი მერიას. სოს მუშაკები ყველა ზრუნავს ჩვენ ოჯახზე. ძალიან გახარებული ვარ ეს ზაფხულზე, მაცივარი ძალიან გვინოდა. ბავშვებსაც ძალიან უხარია და მე თელჩემ ოჯახს. არც მოველოდი ჩვენ ამან. ჩვენ დეპუტატ დიდი ზრუნველობის ქვეშ ყავართ. ზრუნველობს ჩვენზე, ძალიან ხშირად გვეხმარება ჩემ ოჯახს და ხშირად მოსულა აქ. დიდი მადლობელი ვარ მაგის. მუშაობენ გაყოფილების სოციალური მუშაკი საკმაოდ დიდ ხანს მუშაობს ამ ოჯახთან. გამოვლენილი იქნა მთელი რიგი საჭიროებები შეფასებული იქნა და სწორედ აი მის მეშვეობით იქნა რომ ერთ-ერთი ბავშვი აი უმცროსი ბავშვი კვების ვაუჩერში იქნა ჩართული. ჩვენს ხელთ არსებული ყველა ის სერვისი გამოყენებული იქნა. ამჟამად უკვე გადაუდებელი რეაგირების კრიზისული პროგრამაში, ბავშვიანი ოჯახების კრიზისულ პროგრამაში იქნა ჩართული. გარდა ამისა კიდევ ჩვენ გვჭირდება დისფუნქცია ძირითადად ამ ოჯახის თქვენ ატყობთ რომ ჭირდება მთელი რიგი სოციალური რეონარების დასწალა, რასაც სოციალური მუშაკი თავის მონიტორინგის შედეგად ახორციელებს, რომ დედას ელემენტარულად უთხრას თუ ბავშვებისათვის სასიცოცხლო საჭიროებები როგორ იქნეს დაკმაყოფილებული და დისფუნქცია ეს არის უმუშევრობა, ხო? ახლა ამჟამად რადგანაც უცხოსმა ბავშვმა მიაღწია სკოლამდე ლას, აქ საჭირო არის, რომ დედა დავარეგისტროთ ვორქნეტში და მისთვის ნუ ხელსაყრელი რაც ექნება სამუშაო, რომელიც შეძლებს აი მრავალშვილიანი დედა ბავშვებთან ერთად რა გამოჩნდება ვორქნეტში და რეგისტრირების შედეგად მოხდეს მისი დასაქმება და ჩვენი ძირითადად სოციალური სამუშაოს მთავარი პრინციპი ეს არის ფუნქციონირების აღდგენა და მოხდეს ამ ოჯახის ფუნქციის სრულყოფილი ფუნქციონირება და ბავშვებს მიიღეს სწორი აღზრდა განვითარება. განდაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებული პროგრამით დღეს იმერეთის რაიონში განხორციელდა სოციალური მომსახურების სააგენტოს მიერ და სოცმუშაკების მიერ დახმარების პროგრამა, რომელიც გადაეცა დახმარება სოციალურად დაუცველს და უკიდურესად გაჭირვებულ მოქალაქეს, ეს გახლავდათ ადრიხაევების ოჯახი, ასევე განხორციელდა დღეს დახმარება ტყიბულის რაიონის სოფელ მუხურაში გვენეტაძეების ოჯახზე, რომელსაც გადაეცათ ტექნიკა, მაცივარი და ასევე საკვები პროდუქტები. ასევე ჩართულია ამ ოჯახის დახმარებასთან ადგილობრივი ხელისუფლება და მათ შორის მაჟორიტარი დეპუტატიც. რამოდენიმე დღის წინ, დაახლოებით 10 სამუშაო დღის წინ, ამ ოჯახზე განახორციელა ქალბატონმა ნელისომ ტყიბულის მაჟორიტარმა დახმარება. მადლობას მინდა გადაუხადო ჯანდაცვის სამინისტროს ესეთი კარგი პროექტისთვის.